მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Premier-ministri Ivan Shuzak ღია დეკლარირებული ამოცანა, მაგრამ საჯარო განაცხადა არა ერთხელ, გუნდის წევრებმა. ეს მრავალჯერ დაადასტურეს, რომ ამ ამოცანა პოლიტიკური ოპოზიციის განადგურება. ეს კონიერება ჩნდება. პირველი წინა თქვა, რომ ამ ამოცანას ვერ მიაღწევს, შეგაკონდეს შესაძლებლობა, რომ საფრთხეში ჩააგდოს დემოკრატია ქვეყანაში გარკვეული დროის განმავლობაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ამოცანა, რომელიც პრემიერ-მინისტრმა ივანიშვილმა დაისახა, რომ არ ჰყავდეს პოლიტიკური ოპონენტი, რომელიც მას აწუხებს, ამ ამოცანას ის ვერ მიაღწევს. ყველასთვის ნათელია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბატონმა ივანიშვილმა ეს თვითონ განაცხადა საჯაროდ, რომ ყველა ის პროცესი, რომელსაც ჩვენ დღეს ვაპირდებით, ამ პროცესების ამოცანა არის პოლიტიკური მოწინააღმდეგის განადგურება. ამ შემთხვევაში ინგლისის ფეთმორტულობის ხელში ჩააგდება პოლიტიკა. ამ ხელისუფლებას ახალი მიღებული აქვს მანდატი ხალხისგან. ეს მანდატი მათ მიღებული აქვს კონკრეტული ამოცანების შესრულებლად. სამწუხაროდ ჩვენ დღეს ვაკვირდებით, მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ დღეს ხარდაჭერა, პრემიერ-მინისტრი ივანიშვილი ფიქრობს, როგორც ჩანს, მომავალზე, საშუალოვადიან და გრძელვადიან მომავალზე და დღესვე სურს პოლიტიკური ოპონენტების განადგურება. ეს არის ძალიან სახიფათო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამოცანას პრემიერ-მინისტრი ივანიშვილი ვერ მიაღწევს. მოუწოდებ, დაკავდეს თავჯერი მთავრობა იმით, რომ უზრუნველყოს თითოეული საქართველოს მოქალაქის კეთილდღეობა და რაც ყველაზე მთავარია, სამოქალაქო მშვიდობა. ახლა არ ვიცი, მე გუშინას ვთქვი და სამწუხაროა, რომ საქართველოში ვიცინია ივანიშვილთან ერთად მოვიდნენ ოლეგა იაძეები და მისი მსგავსი. ქალაქს უნდა, რომ ქალაქის მერი იყოს ოლეგ იაძე, ეს მაშინ ამ ხელისუფლების არჩევანი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ოლეგ იაძისნაირი ადამიანები თბილისის ხელმძღვანელობაში ვერ მოვიდნენ და ვერ გადააქცევენ თბილისის დაპირისპირების და ურთიერთ შეურაცხყოფის ადგილად, ისე როგორც საქართველოს ბევრ რეგიონში ეხლა ხორციელდება. მე არ მინდა შეურაცხყოფა კასს, მაგრამ ფაქტია, რომ პირველი ცოტა ადამიანები არ წარმოადგენენ კასს და სხვა რეგიონებს და უამრავი ასეთი პატარა და დიდი იაძეები არიან. ამიტომ ორიგინალები არიან, ამიტომ მე მოვხდები ხელისუფლებას. დაწყნარდეს შვიდად გააგრძელოს მუშაობა და დაანებოს თავი პოლიტიკურ დაპირისპირებას და დაანებოს თავი მოსწნებას, რომ საქართველოში აღარ არსებს ოპოზიცია. ოპოზიცია ნებისმიერ შემთხვევაში არსებს. მე პირველ რიგში მინდა მიმართო ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც დღევანდელ დღე არის საინტერესო სანახაობა ან გაბრაზებულზე გულის მოხდა. ბაქრაძეა შემოვიფასებო, სწორედ ასეთ საინტერესო სანახაობა იყო 90-იან წლებში, როდესაც ხელისუფლება და ოპოზიცია სამყაროსაც ცოცხლად დაუპირისპირდა ერთმანეთს და სწორედ ასეთივე ხელისუფლება იყო პირველი ჩვენ განისთვის იმის ყურება, თუ როგორ ვითარდებოდა მაშინ პროცესები. ამიტომ ის, რაც დღეს ხდება ბაქოში, არის ბევრად უფრო მასშტაბური და საშიში, ვიდრე ერთი ადამიანის თუნდაც პოლიტიკური ლიდერის პასუხისგებაში მიცემა. ის, რაც დღეს ხდება ქვეყანაში, არის დაბრუნება იმ დროში და იმ პროცესებში, როდესაც ხელისუფლება და ოპოზიცია მართლაც სამყაროსაც ცოცხლად ბრძოლის რეჟიმში იყო და როდესაც პროცესები მიდიოდა ქუჩაში და სადამდე მიიყვანა ამან მაშინ საქართველო კარგად მოხსოს ძალიან. ამიტომ დღეს აქ მოსულები ვართ არამხოლოდ იმიტომ, რომ კონკრეტულად გიგი უგულავას მიმართ გამოვხატოთ სოლიდარობა. გიგი ჩემი მეგობარია და მე მის გვერდზე ვიდგები ყოველთვის და ნებისმიერ სიტუაციაში, მაგრამ დღეს არ არის გიგის საქმე. დღეს არის საქმე იმაში, საით მიყავს ქვეყანა ამ ხელისუფლებას. დღეს არის საქმე იმაში, რომ თუ პროცესები ასე გაგრძელდა, ჩვენ მივდივართ ფუნდამენტური სამოქალაქო დაპირისპირებისკენ ამ ქვეყანაში, რაც დაგვაბრუნებს 90-იან წლებში. დღეს მივდივართ იქითკენ, რომ თუ პროცესები ასე გაგრძელდა ამ ქვეყანაში, ხელისუფლება თვითონ გადაიქცევა დესტაბილიზაციის და საფრთხის წყაროდ და დღეს მივდივართ იმისკენ, რა მდგომარეობა იქნება ხვალ, იქნება თუ არა ხვალ საქართველოში ოპოზიცია, იქნება თუ არა ხვალ საქართველოში თავისუფალი სიტყვა. ამიტომ პოლიტიკური შეთქმულება, ეს არის სწორედ გადატრიალება, რასაც აკეთებს მილაშვილის ხელი ივანიშვილი და არა ის, რომ კონსტიტუციაზე ვდავობთ თუ სხვა საკითხებზე ვდავობთ. ანუ წართმევა ყველა იმ სახელისუფლებებისა, რაც კი ქვეყანაში შეიძლება არსებობდეს და ყველაფრის მონოპოლიზაცია. ეს იყო მათი სურვილი, ეს ისმოდა მათი ლექსიკიდან. რეალურად ეს არის არათუ ორი კულტურის, არათუ ორი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალის, არამედ ორი კულტურის დაპირისპირება. ანუ საქმე იმაზეც დგას, სხვა მიზეზებთან ერთად, თუ რა ორიენტაციას აირჩევს ქვეყანა საგარეო პოლიტიკაში და ქვეყნის შიგნით. პოლიცია უნდა იყოს წესრიგის სადარაჯოზე თუ კრიმინალური წესი.